Tatris Juan Tavari, ambele Washington, Sedam Moscow, Shoris, Davis, Ertertim Tavari, Sagani, Sakartolo, America, Shirte, Bulistate, Moscow, Stroșia, Sulosor, Ratvis, Augusto, Shiaga, Bulivalde, Bulibebida, Kaiwanos, Jarebi, Sakartolo, Eskans, Hadeba, Hillary Clinton, Stanashem, James Steinberg, Mangageta. Washington, Sakartolo, Shisheb, Zjeloba, Ertulot, Orkulevit, Centru, Shigaimarta. Steinberg, Shemdek, Sakartolo, Nato, Shigat, Avrene, Bishesheb, Hopu, Masahal, Cipom, Divan, Maisaubra. Madlen, Albrighty, Pikropsom, Nato, Skari, Sakartolo, Stuis, Rion, Darces. America სახელმწიფო მდივნის თანაშემწე რუსეთს მართველობის ფორმას უწუნებს და ღიად აკრიტიკებს. ოფიციალური ვაშინგტონი იმასაც აღიარებს, რომ რუსეთ-ამერიკას შორის უთანხმოების მთავარ საკითხად საქართველო რჩება. Ეს განცხადება ჯეიმს სტეინბერგმა საერთაშორისო ურთიერთობათა საბჭოში გამოსვლისას გააკეთა. ჰილარი კლინტონის მოადგილის სიტყვას სახელმწიფო ჩინოვნიკების გარდა გავლენიანი ექსპერტები და პოლიტოლოგები უსმენდნენ. Atelier, რომ ჩვენ და რუსეთი ბევრ რამეში უკვე დიდი ხანია ვერ ვთანხმდებით და ეს შეუთანხმებლობა არ გვაძლევდა ურთიერთობაში წინსვლის საშუალებას. Ბევრი ისეთ საკითხში, როგორიც არის ავღანეთი, ანტიტერორიზმი და ბირთვული ტერორიზმი, რუსეთი მნიშვნელოვანი და კრიტიკული მოთამაშია. Ის რომ ჩვენ შევძლოთ ამ საკითხებზე მუშაობის დროს უკეთესი გზების მოძებნა ყველას ინტერესში შედის. Რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს, რომ ჩვენ ყველაფერზე ვთანხმდებით. Ჩვენ გვაქვს უთანხმოებები საქართველოს საკითხზე, იმ გზებზე თუ როგორ მართავს რუსეთი თავის საზოგადოებას. Მაგრამ მე ვფიქრობ, წარმატებაა ის რომ ჩვენ შევინარჩუნოთ მყარი პოზიცია იმ საკითხებზე, რაც საჭიროა. Magra marșeu cu tot ertmanintan mușaoba.